სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში მათემატიკისა და კომპიუტერულ და სოციალურ-პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტების, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის სტუდენტური მოძრაობა რეფორმებისათვის ორგანიზებით კონფერენცია ჩატარდა. საქართველოს სიყვარულით, ასე ეწოდებოდა ღონისძიებას, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის დღესა და 1992-1993 წლებში აფხაზეთში საომარ მოქმედებებში დაღუპულ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოხუმის ფილიალის სტუდენტების და პროფესორ მასწავლებლებს. ასევე 19 მაისს საქართველოს ადმინისტრაციულ საზღვარზე ტრაგიკულად მოკლული გიგა 420-ის ხსოვნეს მიეძღვნა. შეხვედრაზე სტუდენტებმა წარმოადგინეს მოხსენებები ილუსტრაციებით. მთავარი თემა იყო გალის და ნაწილობრივ ოჩამჩირის რაიონებში არსებული ძეგლების, ტაძრების, სკოლების, ბაგა-ბაღების ინფრასტრუქტურის დღევანდელი მდგომარეობა. საუბარი ასევე შეეხო იმას, თუ რა პრობლემები გააჩნიათ იქ მყოფ მოსწავლეებს სკოლებში ქართულ ენაზე სწავლებასთან და ქართულ სახელმძღვანელოებთან დაკავშირებით. სტუდენტების მხრიდან გამოითქვა მოსაზრება იმის თაობაზე, რომ საქართველოს სხვადასხვა უნივერსიტეტში, მათ შორის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მივიწყებულია აფხაზეთის პრობლემა და გამოთქვეს მზადყოფნა ამ მიმართულებით კმედითი ნაბიჯების გადასადგმელად. აფხაზეთის თემატიკა ზოგადად სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში უნდა იყოს აქტუალური, მინდა რომ წამოვჭრათ ეს თემა საზოგადოებამ გაიცნოს, თუ აფხაზეთში რა ხდება და როგორ ხდება. დღევანდელი ღონისძიებები მოიცავს, თუ რა ვითარებაში არის სკოლები, ბაღები, სამედიცინო პუნქტები თუ ტაძრები. ეს არ არის ერთდღიანი ღონისძიება, მინდა რომ საქველმოქმედოდ გადავაქციოთ. ჩვენ მედოვნეთ, რომ ვინმე გამოგვეხმაურება და დაგვეხმარება იქაურ ბავშვებთან ურთიერთობაში. პროექტის ფარგლებში ეს იყო პირველი შეხვედრა და სამომავლოდ იგეგმება, რომ მან ტრადიციული სახე მიიღოს. როგორც შეხვედრის ორგანიზატორებმა ისაუბრეს, პროექტს მიეცემა საქველმოქმედო სახე და ამ გზით ისინი შეეცდებიან კონფლიქტის ზონაში მცხოვრებ ბავშვებს დაეხმარონ. წელს უკვე საბოლოოდ მიიღეს გადაწყვეტილება მოსკოვმა და სოხუმმა, რომ მაქსიმალურად ქართული ენა იყოს ამოძირკული. ვიან გალის რაიონიდან ეს ახალგაზრდები ამას ეწინააღმდეგებიან, იმედია რომ ამაში ჩაერთვება მათ შორის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, სხვა აკადემიები და ჩვენ არ მივცემთ უფლებას, რომ სოფლიო საგანძურის ენა ქართული ენა იყოს საქართველოს ერთ-ერთი ულამაზეს კუთხეში აფხაზეთში ამოძირკული და აი ამ თვალსაზრისით ზრისით ახალგაზრდების ეს ძალისხმევა ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვიესალმები როგორც ეგიტი პროფესორი და მოუწოდებ სხვებსაც ხარში ამოუდგენ მათ.